როგორ მინდა სიცოცხლეში ავფრინდე ცაში. არწივის მზერით მეც დავხედო ჩემ საქართველოს. ვიბნევდე ტკივილთ ყველა კუთხის ღმერთივით ტანში, ვუხელდე თვალებს ყველა ქართველს, ვინც არ ქართველობს. ვსახლობდე სოფლად მიტოვებულ ნაობლარ სახლში, ვეფერებოდე წინაპართა სისხლ ნაჟღენთ მდელოს, ვახვევდე სხეულს ჟინით ნაწრთობ მგზნებარე ალში, გმირების სულთა სადიდებლად ვიტანდე ლელოს. მტრის დამარცხება რომ მესმოდეს ბულბულის ხმაში, ხე იხორცებდეს გაზაფხულზე მოტეხილ ღეროს, მე კი არწივად დავრფრინავდე სამშობლოს მთაში, სულის სიმშვიდით ვიფერებდე მთაწმინდის ფერდობს, შინდისის ციდან რომ ვუმზერდე სიხარულს ხალხში, აფხაზეთიდან ჰერეთამდე ვსუნთქავდე მინდორს, პეიზაჟებად სვეტიცხოველს ეძინოს თვალში, ნატანჯი სულის საკურნებლად ვერთვოდე დიდგორს, ფიტარეთიდან ნეკრესამდე ვფრინავდე ქარში, ნიკორწმინდიდან თვალს ვაწვდენდე მძინარე ილორს და თუნდაც მკვდარი დამაბრუნონ დედასთან სახლში, შენს სადიდებლად სულსაც მივცემ მოვარდნილ იორს.